ფესტივალი ჩვენ ვხედავთ ის ფარგლებში მზიურის პარკში მთელი დღეა სხვადასხვა წარმოდგენები იმართება. პატარებისთვის ნევერლენდის მსახიობებმა სპექტაკლი დაკარგული სხივი ითამაშეს. სპექტაკლში მონაწილეობა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებმაც მიიღეს. ფესტივალის ფარგლებში მზიურში ბასტიბუბუს კონცერტიც გაიმართება, ღონისძიებები კომპანია ჯეოსელის დახმარებით ტარდება. წლის განმავლობაში სულ ვცდილობთ, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებმა მიიღონ აქტიურად მონაწილეობა ამ ფესტივალში, გამოფენებით და სხვა აქტივობებით. წელს სიახლე ის გახლავთ, რომ გადავწყვიტეთ სპექტაკლის სახით გაგვეკეთებინა სცენარი სპეციალურად ჩვენი ფესტივალისთვის შეიქმნა და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები მიიღებენ ამ სპექტაკლში მონაწილეობას. ჯეოსელი უკვე მესამე წელია ანასთან ერთად აკეთებთ ამ ღონისძიებას და მიზანი გვაქვს ერთი ყოველთვის, რომ ბუთხრეთ საზოგადოებას შესაძლებლობები არის შეუზღუდავი და ამის ნათელი მაგალითი გვაქვს ზუსტად დღეს. აი ახლა მიმდინარეობს სპექტაკლი, სადაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებიც არიან ინტეგრირებულები და მე მგონი ძალიან მხიარული და საინტერესო დღე გამოგვივიდა. მოვედი და კონცერტს ვნახულობ და ძალიან მომწონს ეს კონცერტი და მორთულობა ძალიან მომწონს, გმირებიც ყველაფერი მომწონს.